მოდით ვნახოთ მეგობრებო, რას გეტყოდათ ახლა თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება. ჩაიფიქრეთ ნებისმიერი ადამიანი, პირადი კონსულტაციის მსურველებმა მომწერეთ პირადში და ვნახოთ აბა რას გეტყოდათ ახლა. რას გეტყოდათ აბა? გეტყოდათ იმას, რომ ძალიან ნანობს რაღაცას და ძალიან დიდი იმედი აქვს იმისა, რომ თქვენ ოდესმე მას აპატიებთ. კიდევ რას გეტყოდათ ახლა? იმას, რომ ნანობს, რომ კარგად არ გექცეოდათ. სურვილი აქვს იმისა, რომ ყველაფერი წარსულში დააბრუნოს და ბევრად უკეთესად მოგექცეთ. კიდევ რას გეტყოდათ? მე შენ მიგატოვე მაშინ, როდესაც დაგინახე სხვა ადამიანთანო. ანუ გეტყოდათ იმას, რომ ძალიან იეჭვიანა ვიღაცაზე ან რაღაცაზე. იმას, რომ აღფრთოვანებული არის თქვენი და კიდევ რას გეტყოდათ? ძალიან უნდა თქვენთვის გაზიარება საკუთარი კარგი ამბებისა, იმისა თუ რაც ხდება მის რეალობაში კარგი, თავისი მიღწევების გაზიარება უნდა თქვენთვის და ამის შესახებ მოგიყვებოდათ აუცილებლად.